რაც შეეხება ტელეკომპანია ალანიას ჩვენ თვითონ ვთქვი 2008 წლამდე და დაადასტურა ეს მარგორებულ კომისიამ რომ ის მაუწყებელობა ლიცენზიის გარეშე. ანუ ტელეკომპანია ალანია ამდენი წლის განმავლობაში არ არსებობდა ჯურიდიულად ის არ არსებობდა როგორც შეფესი არ არსებობდა ინდივიდუალური არც როგორც ასოციაცია, ანუ გაურკვეველია რა წარმონაქმნია საერთოდ ეს. ჩემთვის კი გასაგებია და ძალიან ბევრისთვის რომ ეს არის შინაგან საქმეთა სამინისტროს ვიდეო არქივი სინამდვილეში და არანაირი ტელეკომპანია არ არის. აქ ძალიან ბევრი ტიპის დანაშაულთან გვაქვს ჩვენ საქმე. გარდა იმისა რომ ეს არის წარსმეულ სიხშირეზე მაუწყებელი ტელეკომპანია. ეს არის როგორც ირმამ თქვა და მე გავაგრძელებ, არხი რომელიც როცა იქმნებოდა დეკლარირებული მის იდეაში იყო ის რომ უნდა დაეახლოებინა ეს ორი ხალხი და უნდა მომხდარიყო საბოლოოდ შერიგება, მაგრამ სინამდვილეში ყველაფერი კეთდებოდა ტელეკომპანია ალანია მაუწყებელობდა კონფრონტაციულ რეჟიმში და ებრძოდა არა მარტო სეპარატისტ ხელისუფლებას, არამედ იქნებოდა შთაბეჭდილება თვითონ ნოს ხალხს. და საბოლოოდ მეერეთ ეს აგვისტოს უბედურება. ვფიქრობ რომ ლომის წვლილი ამაში ტელეკომპანია ალანიამაც შეიტანა. გარდა ამისა, ეს არის ფაქტობრივად ერთადერთი ტელეკომპანია, რომელიც მაუწყებლობს ჩვენი თანამოქალაქეებისთვის არაქართველენოვანი მოქალაქეებისთვის, რომლებსაც არ აქვს წარმოდგენა იმაზე თუ რა ხდება ქვეყანაში, წარმოიდგინე პრესა არ გამოდის აქ ხო რუსულენოვანი. არის, მაგრამ ხალხი ვერ ყიდულობს. ძირითადად ეს არის ბულვარული შინაარსის და არაპოლიტიკური პრესა საქართველოში გამოსული რუსულენოვანი. მეჩერმით ფილმს გამოსებთ. ერთ-ერთი საშუალება, მედია საშუალება, რომლიდანაც მათ იდეაში უნდა მიიღონ ობიექტური ინფორმაცია ქვეყანაში მიმდინარე პროცესებზე არის ტელეკომპანია ალანია. წარმოიდგინეთ, რა ვარდისფერ ფერებში ცხოვრობენ ეს ადამიანები და რამდენად არიან მოსწონი რეალობას. ოპტიმისტურ სიუჟეტებს უყურებენ. ძალიან ამკვიდრებს ეს ხელისუფლება რაღაც ახალ ფასეულობებს, იმიტომ რომ ახალი ადამიანის გამოყვანა უნდა და ახალი საზოგადოების შექმნა. მე არ ვიცი, არსებობს ტელეკომპანია სოფლიოში სადმე, სადაც წამყვანები და ჟურნალისტები მუშაობენ ფსევდონიმებით. მე ვიცი რომ ტრანზაქციაზე აღნიშნული. მე ვიცი რომ მსგავსი პრაქტიკა არსებობს დაუშვათ ბეჭდურ მედიაში, ხო შეიძლება რომელიმე პუბლიცისტმა ფსევდონიმის მოაწეროს. და ეკრანზე ჩანან და სახელმწიფო არის რატომ ამბავი. ეკრანზე თუ ჩანხარე შეკაიდეთ მამიშვილო. ხა შენი სახელი და გვარის მაგივრად რაღაც ფსევდონიმს რაღაცა ეწერა, ეს გაურკვეველია. კი არა, ვფიქრობთ თქვენ ავითარებაზე. ჩვენ დიდი ხანია ერთმანეთი არ გვინახავს, ამიტომ მე დაგახვედრე ესეთი ამბავი. ხელი ობიექტივთან დაკავშირებით. იცით რა, მე რას ვფიქრობ, მე შეიძლება არ ვიყო ისეთი ავტორიტეტული წყარო რაღაც შეფასების. როგორც თქვათ არის ისეთი საერთაშორისო ორგანიზაციები, რომლებიც ამ საკითხს აფასებენ, არა? არა მარტო საქართველოში, არამედ მთელ მსოფლიოში. ნუ თქვათ შემოვიფარგლოთ მარტო ესეთ Freedom House-ით, თავისუფლების სახლით, ეს არის ყველაზე ავტორიტეტული შემფასებელი დემოკრატიის და თავისუფლების ხარისხების ქვეყანაში და საზოგადოოდ თქვენთვის ცნობილია ალბათ რომ ჩვენ არავის არ არის საიდუმლო და საქართველოში, ვინაიდან მედიამ გააშუქა ორივე მხარის გულშემატკივარ მედიამ, რომ ჩვენ უკვე მესამე წელია ძალიან ცუდი მაჩვენებლებს ვიმსახურებთ ამ შეფასების სკალაში და სულ უკან მოვდივართ სიტყვის თავისუფლების სკალაში. ხო, მათ შორის. საერთოდ ჯამური ინდექსიც არის იქ თავისუფლების ინდექსი, რომელიც ჩვენ გვუარესდება, წელს საერთოდ რეკორდი დავამყარეთ 2005 წლის მერე ესეთ დაბალ ინდექსი არ ქონია და ეს ინდექსი ძალიან მიუახლოვდა ასეულების განსხვავდება თუ არ შეიძლება წინა რევოლუციურ ინდექსს. ხა აქ კიდევ ერთი საკითხი დგება, რომ ეს Freedom House მიუხედავად იმისა, რომ ესეთი ავტორიტეტია, რა კრიტერიუმით აუწია საქართველოს თავისუფლების ხარისხი რევოლუციის მერე პირველ წლებში, არ ვიცი მართალი გითხრათ. უბრალოდ ვიცი, მაგრამ საუბარი დივიდენდი შორს აგვიყვანს, ხო? ხო, ეს იყო საერთოდ ამ სახელმა რევოლუციამ, რომელიც დაერქვა ამ მოვლენას. სინამდვილეში რა ერქვა ამ მოვლენას? არა, ნუ ხა რევოლუცია იმდენად ფართო ტერმინია. საერთოდ დემოკრატიის პირველი მკვლევარი იყო ალექსი დე ტოკვილი, რომელმაც შეისწავლა ამერიკა. და დღემდე ითვლება, ესე იგი, ყოველ შემთხვევაში დომინირებს ეს აზრი, რომ ტოკვილის შესწავლილი ამერიკა ეს არის რაღაც უმაღლესი დონე, იმდენად დაახასიათა, მიუხედავად რომ ეს ძალიან დიდი ხნის წინ მოახერხა მან. მაგრამ დღევანდელ დემოკრატიასაც ახასიათებენ და რასთან დაკავშირებით ბომბა გონდა, რომ რევოლუცია ტოკვილი ამბობს, რომ დემოკრატიისთვის ამახასიათებელია რაღაც განუზღვრელი, ძალიან ფართო ტერმინოლოგიის სადმი მისწრაფება
Ja დღევანდელი გაგება რევოლუციის არის იმდენად ფართო, რომ ძნელიცკია იმაზე რამის თქმა. ეს გულისხმობს სახელმწიფო გადატრიალებასა? ნუ საერთოდ პრინციპში ძალიან ზოგადად რო ვთქვა, რევოლუცია რა თქმა უნდა გადატრიალებას გულისხმობს იმაზეც, რომ უკანონობაა. რევოლუცია ყოველთვის გულისხმობს წინა რეჟიმის კანონების სრულუარყოფას. თუმცა რევოლუციას ახდენთ, ესე იგი არ გვაქვს იმ რეჟიმის კანონს, ეს არის უკანონობა, მაგრამ ეს არის უკანონობა, რომელიც ითვლება, რაც ახალი ვიხმაროთ პროგრესულად. მოდი ესე ვთქვათ, ხო, ნუ რა თქმა უნდა, ახლა თქვა საფრანგეთის რევოლუცია, რომელიც ერთ-ერთი პირველი ასეთ გამოკვეთილი რევოლუცია იყო, კი არ იყო თქვა პირველი, მაგრამ რომელსაც ასეთი მძიმე რევოლუციური შედეგები მოყარო. საფრანგეთის მოსახლეობა ძალიან დააზარალა და ბევრი მსხვერპლი გამოიწვია და დიდი ძალადობა. იმ რევოლუციამ რა თქმა უნდა დაარღვია ის კანონები, რომელიც იყო ამ რევოლუციამდელ საფრანგეთის, ასე ვთქვათ, ფეოდალურ მონარქიულ საფრანგეთში, ხო? რა მოვლენა იყო? ჩემი აზრით ეს რაც რა მოვლენაც რა სახელიც არ უნდა დაუძახოთ, იმიტომ რომ ყველაზე წამყვანი ქართველი პოლიტიკური მეცნიერი ამბობს, რომ ეს რევოლუცია იყო იმიტომ, რომ ჯერ ერთი თქვათ კონსტიტუციას იცავდაო. მე ამბობს, რომ დემოკრატიული მოვლენა არის, მე სრულად სხვა აზრი მაქვს, ეს სრულად არ იყო დემოკრატიული მოვლენა, არაფერი კავშირი ამას დემოკრატიასთან არ ჰქონდა. ან დემოკრატიული იყო იმიტომ, რომ ხალხის მონაწილეობით ხდებოდა, ხალხის მასა მონაწილეობდა და დემოკრატია ყოველთვის მასასთან არის კავშირშიო. ნუ მაშინ ალბათ ფეხბურთის დემოკრატიული მოვლენა ყოფილა. ახან ხალხის მასა საბჭოთა დროსაც მოიხსენებათ, რომ და საერთოდ საბჭოთა კავშირიც ალბათ დემოკრატიული ქვეყანა იყო ამ განმარტების მიხედვით. პარადოქსი ჩავჭ. ნუ რა იყო ეს? იყო ხელისუფლების ერთი ნაწილის ჯანყი ხელისუფლების მეორე ნაწილის მიმართ. უეჭველად ხალხის რაღაცა ნაწილის მიერ მხარდაჭერილი და ასევე ძალიან დიდი წვლილი შეიტანა, თუმცა არ ქონია ესეთი მიზანი, ჩემის აზრით, უცხოეთის, ესე იგი, იმ დახმარებამ, რომელიც საქართველოს მოსახლეობას, საქართველოს სამოქალაქო საზოგადოებას პლურალისტური მიზნებით, პლურალიზმის განვითარების მიზნით რომ ხერხდება პარტიების განვითარების მიზნით და ასე შემდეგ. თელმა ამ დახმარებამ, რა თქმა უნდა, შეიტანა წვლილი და იმიტომაც არის გავრცელებული აზრი, თქვათ, რუსეთში და საქართველოს ხელისუფლება ცდილობდა ამისთან დანერგვას რევოლუციური ხელისუფლებას გულისხმობ, რომ თქვათ ეს რევოლუცია ამერიკის თეთროფლეშიც არის ეს აზრი, სხვა ჩვენთვის ამერიკის გაკეთებულია. მიხვდებით, რომ მაშინ მართლაც წვლილი შეიტანა ამერიკის ორმა ინსტიტუტმა უშუალოდ და მთელმა ამერიკულმა დახმარებამ, ასე ვთქვათ, მაგრამ ეს არ ყოფილა ამ დახმარების მიზანი, რომ რევოლუცია მოხდარიყო საქართველოში, მეცაც ვიტყვი, რომ მე უშუალოდ ესეთი დიდი ამერიკული, დიდი გავლენის მქონე პოლიტიკური მოღვაწეების აზრიც ვიცი, მიუხედავად რომ ეს მანამდე ცნობილი იყო ჩვენთვის ეს ისტორია, რომ იმ ხელისუფლების მხარდაჭერა გრძელდებოდა სულ უკიდურეს მომენტამდეც კი და არავითარ რევოლუციური მიზნების სხვა შორის თვითონ სააკაშვილისაც რამდენად ვიცი არ ქონია. სააკაშვილის მხარდაჭერების ერთ ნაწილს ჰქონდა თავისუფლების ინსტიტუტის და მასთან ასოცირებულ ჯგუფს და რა თქმა უნდა ბევრად უფრო ნაკლებად ჰქონდათ აი იმ რევოლუციური ტრიუმვირატის იმ ნაწილს, რომელიც იყო ბურჯანაძე და ასე ბურჯანაძელი დემოკრატი ზურაბ ჟვანიას. აქ მიმდინარეობდა ვაჭრობა და რაც შეეხება ამერიკის ესე იგი გაკეთებულ რევოლუციას, გავახსენებ მსმენელებსაც და თქვენს, რომ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა 2003 წელს გამოაგზავნა აქ პრეზიდენტმა უშუალოდ გამოაგზავნა თავისი წარმომადგენელი დობით აღჭურვა და სხვა შორის ეს იყო ძალიან ისეთი ნაბიჯი მე ვიტყოდი სარისკო მაშინდელმა პრეზიდენტმა ბუშმა გარისკა თავის პოლიტიკური კაპიტალი, ვინაიდან თავისი და ესე იგი ისეთი ავტორიტეტული პიროვნება როგორც ჯეიმს ბეკერი იყო, მისი პოლიტიკური აი ამ ორი პიროვნების პოლიტიკური კაპიტალი და ადმინისტრაციის პოლიტიკური კაპიტალი დაუკავშირა ისეთ ქვეყანაში, ისეთ არასტაბილურ და ნახევრად ავტორიტარულ ქვეყანაში აჩვენების ჩატარების, კარგად ჩატარების პროცესს, როგორც საქართველოა. ეს საკმაოდ უპრეცედენტო მოვლენაა, ამიტომ და რა ხელშეკრულება დაიდო მაშინ თუ გახსოვთ, ზაფხულში მოხდა ეს, რომ საქართველოს მთავრობასა და ამერიკის მთავრობას შორის წარმომადგენლის სახით, არა ბეიკერის, რომ ორი არჩევნები საპრეზიდენტო 2005-ში და საპარლამენტო გეგმად ცნობილი ბეიკერი. ხო, ბეიკერის ხელშეკრულება. დიახ. ანუ ამით მოხდა ამერიკის მაშინ პოლიტიკის, ესე იგი